როგორ ხარჩევ მეგობარო, BMG Drive-ი ძალიან მომენატრა ეს თამაში, დავიპოვე ახალი მაპი. Ну, მაპი ცოტა რაღაცას გლიჩავს, ლაგავს, მაგრამ ну, გზაზე ხელს არ მიშლის. ესე იგი, დღეს გვეყოლება ეს ორი მანქანა, Defender-ი და X5 ძველი, რატო ვაჯიბრებ ახლა ამ ორ მანქანას? იმიტომ რომ სხვა მოდები წესიერი ვერ ვიპოვე, იმიტომ რომ ახალი აპდეიტი გააკეთა BMG-მ, 4 და 8 ES-ი და ესეც ვერ ვარი, როგორც ვიცი რა. ესე იგი, ამ ორ უბედურს თუ გაუჭირდა რაღაცა, იქეთ დგას ჰამუი. რა თქმა უნდა, ნუ ამას არ გაუჭირდება, მაგაზე უკვე საუბარი ზედმეტია. Ну, შეგვიძლია ესენი ამოვარჩიოთ. ნახოთ, გავტესტოთ, რომელი აჯობებს, რომელი როგორ იქნება და რანაირად ივლის რა. Royalis Discord-ი უეჭველი აღწერაშია, 350 კაც აც და მგონი, როგორც ვიცი, Discord-ი, ასე რომ ვინც არ იცი ჯერჯერობით და ეხა ერკვევით RPS თამაში თუ გინდა, შემოდი აუცილებლად Royalis Discord-ში, იმიტომ რომ ბევრი სიახლეები იდება, მაფიები ნაწილდება და ასთან ასე შემდეგ ძალიან ძალიან მალე ჩაერთვება. ამიტომ Royal Roleplay-ის Discord-ი არის აღწერაში და ასევე აპინული პირველ კომენტარში. მოუხიეთ. ესე იგი, პირველი ყავს ჩვენ X-ი. X-ი, X-ი. მოდი აბა ერთ წუთი Defender არა X-ი მინდა, ო შეგენასვალი. აი პირველი X-ი იყო და რატომღაც გონია რომ პირველი X-ად დარჩება რა. ესე იგი, გზას რაც შეეხება, ცოტა მსუბუქით ხო არ დავიწყო და ეხა აი Land Rover-მა რა გამავლობაში უნდა აჯობოს X. ყველა ვარიანტი უნდა აჯობოს X. ო, 4 და 8 ES რა ხმაკ. ეხა ჩაწეული მექნება უეჭველი და მოგვასმენინეო მეტყვია. მოიცა ერთ წუთი ის უნდა გამორთო მაუსი დავკარგე ბიჭო. რა ძალიან თეთრი მაპი არის ე. მიდი აბა. უჰუ, გაგიჟდა. ვაი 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 ვაი. ბიჭო, რა დავეშვი, მარა არაფერი, ცოტა არიყოს. იმას დაერღა რა ქვია, კალენვალს, მაგრამ არა უშავს ჯერჯერობით ხომ მუშაობს. კი. მუშაობს თუ აღარა აქ საერთო თუ რა ხდება? მიდი ჯამფი. ანუ მე უფრო რაღაცა მგონია რომ ოფროუდზე არა ვარ წამოსული, უფრო რაღაცა მაიმუნობაზე ვარ. ო ჯანდაბა ბიჭო ეს. აუ ეს სისტემა ე. რო დაეშვებიან გიჟები და რო უნდა ავიდნენ. ოკეი, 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 გასაგებია. მაგრამ ჯერ მივდივართ აი აქეთ ამ ხარეს, აქეთ ამ ხარეს მაინტერესებს რა ჯანდაბა არის ერთი. რა არის ეს, უბრალოდ გზა არის? უბრალოდ გზა არ მჭირდება. ო, აი ეს, კაი გასას. აქ რა არის ე? ო, მაგარი რთული ტესტი გელით, იმასაც, Defender-საც და X-საც. გადავედით. მივდივართ ქვიან გზაზე. ოკეი, ერთი წუთი ეს სიგიჟე უნდა მაუსი რატომ ეკარგება? რა ძალიან თეთრია აკაურობა, ბიჭო. ე. ბიჭო, ძლივს ვიპოვე მაუსი. ოკეი. წავედით X-ი. გაიჭედები, მოდის დეფენ. ო, ო, აუ, არა, ამისთვის ძალიან ის არის, ბიჭო, ძალიან დიდი ქვებია, რა არის ეს? მიდი საკონელო, მიდი. ვერ ვახოძია. აი, ძალიან მაგარ მოდებს აკეთებენ, ქვაზე შევჯექი. ძალიან მაგარ მოდებს აკეთებენ, ბიჭო, ერთ-ერთი მოდებს აკეთებენ, რასაც ქვია რა. და მაგიტო მიყვარს ეს თამაში. სერიოზულეს ფიზიკა აქვს და აი ბევრი გაზარტოვია. აი აქ რამეშველება, აი მხიდამდე მივდივარ, მე გამომყავს Defender-ი რა. თუ მივედი მხიდამდე. ვაი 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 ვაი, არა. გაჩე. მიდი. არ არსებობს. აი, გავთიშოთ ყველანაირი დაზოგვა თუ რაც ქვია მაგას. იტრიალე ოქრო, აუ წინათ შევჯექი. გონი Defender-ის რომ მოვიდა ე. კატარეული ვაკანა არის ბიჭო. კი, საქონელ მოუდი ჩავრთეთ და იმუშავა რა. ბიჭო ძალიან ან დაბალი. ოიაი, არა. ე, დადის, სანამ წყალი შევიდა. იო, დაერხ.
ეს მომენტ ამის ბრალი არ არის, მე უნდა წავეყვარა აქ, მარა. ოკეი, ჩაიძირა ეს უბედური, რა სვიზავთ. გადავედი დეფენდერზე. ესე იგი, დეფენდერი. ამასაც არ აქვს. მაინდა-მაინც რაღაცა ძალიან მაღალი არც ეს არ არის, ხო იცი? მარა იმაზე მაღალი არის აშკარა ხე. აქ როგორ გავედი ბიჭო იქით? ესე შორს ვერ წავალ ხე. ლენდროვერი. ოჰო, არა, არა, მანდვი არ ჩავარდე, მანდვი არ ჩავარდე. მართალი ხარ, ავარიულები? ოკეი, ვერა. გადი. ბიჭო, ეს უფრო დამჯერია სიმართლე როგორი. ის აგრესიული არის, გაიგე? ეს დინჯი არის, მიკუკუნებს თავისთვის რა. ოჰო. საჩავარდე, იქ არა გდია X-ია, ეგერა გდია X. არა, ეს ბევრად მაღალი არის. იმაზე ბევრად მაღალი არის. საფურავ ბოტკნა. აბა ნახოთ. Land Rover-ს თუ შეუულია. აუ, სად შევჯექი, ბიჭო? მოიცე ერთ წუთი, უნდა გადმოვათრიო საქმე. მიდი. კარგი ბიჭი. მიდი აბა საფურავის гараჟში. ამიგია Land Rover-ს სამი საფურავით. აა, და აა, აღარც ერთ საფურავი არა, მაგ. მარა წინებით მაინც მიდის. ბიჭო, ის ბოზოზავრი უნდა გავამაყვანინონ ახლა. ახლა უკანა მხარე მოწყვეტილი აქვს, მაგრამ მაინც მიდის. კარგი ბიჭო, უკან აღარ მიდის. დარხეული ვარ. მე ვიცი ამას რა უნდა უკნაე. მიდი. აი, ბებერი ძროხა დაიქო კაგი. მე ვიცი მაგას რა უნდა უქნა, ანუ X-ი წყალში ეგდოს და ეგრე მარტივად გამოძრეს ამბიდან, ეგრე არ შეიძლება. აბა ამას უყურე, აბა ამაში ხე. ბიჭო. ოუ, რა დავეჯახე, ბიჭო. დიზელი. ინა გამომუყირავ. არა, მან ფრენაც არის ეს ხო. ეგერ არის ჩვენი დეფენდერი. როგორც ჩანს, ეს პარკეტის ჯიპებისთვის ძალიან ცუდი თემა არის, იმიტომ რომ ჩაწეულია ფაქტიურად. ჩვენც გავყევი X-ის გზას. მიდი. კარგად. ჰაი. ორივე ვერცერთი ვერ გაცდა აკაურობას. ოკეი, ამო ცოტა მარტივია ვარჩიოთ მაგათვის რა. ესე იგი, პირველი ვიწყებთ დეფენდერით, საიწავიდე. აა, ის მაინტერესებს, ბიჭო, იქ წეღან X-ით რო გადავარდი ხე? იქ თუ ავა, ეს მაინტერესებს. ოღონდ ეს უნდა ჩაუხსნა ჩვენ. რატო ჩაკვრა, ბიჭო? გამითიშე საერთ არტიშე. ო, ამოიღო ხმა, როგორც იქნა, ბიჭო. მაგრამ გაღუნული რატო ეს მანქანა? ჯერ ხო ეხა გამოვიყვანე. ბაი. არა, არ გადახტა, წეღან X-ი გადახტა აქ და აი, არაფერი არ ეწია. აქ ეხა როგორ ჩავიდე, ქვევით ჩავიდე და მერე თუ ავა თუ დავეშვა პირდაპირ. ოა. ოკეი, მიდი აბა პირდაპირ დაეშვა. მიდი. რა გინდა ავიდე, ბიჭო? მარა ვაი ამასულას. X-ი მინდა ამოვიყვან ჩვენი აგრესიული მანქანა. ნუ X-ი მეტი ცხენი აქვს, მეტი თორქი აქვს, სავარაუდოდ უნდა ახტეს მანდ. თუ დაბლა არ დავტოვე ცხვირი საერთოდ. ეგეც საკითხავია. ოპ, ნელა, ბიჭო. ეგეთი გადარეული ნუ ხარ. მიდი. ჩვენც ეგრე და მერე მაინტერესებს, ანუ იმენა შუი და უნდა დავსტარტოთ უავა რომელი, მაგრამ ვერა ვაკ ის არის ქვიშა რა. ოკეი, წავიდა X. უ გააჭიმინო, აი მე რა დაეცა. ესე ზუსტად იქავიდა. არა და მეგონა რომ ახტებოდა რა. ოკეი, ზევით ადი ერთ წუთი მაჩვენე. არა. აუ დაეშვა იმასავით. ძრავს პრობლემა აქვს, კარდანს პრობლემა აქვს, აქეთ გზა დავინახე სადღაც.
ჩარტეს მიდიება. არა, ვერ ეჭიდება საერთოდ. ბევრი ბოდიალი შემდეგ წეგანის ქვიან გზაზე რომ ყავდა ხო საშინელება იყო, ვერი არის ვერც ერთმა და ეხლა არის ქვიანი გზა, სადაც უკვე შევჯექი. ქვიანი გზა, მაგრამ ისეთი მაღალი ქვებიც არ არის ეხა, რომ ამათმა ვერ გავიდნენ. თუ არ და ჰამვე ეგერა ყავს და არ არის პრობლემა, გადააძროფ სახეს ორივეს. ნელა, ნელა, ნელა. აგრესიულობა უნდა ჩართოთ მაინდა მაინც. მინე ჩეულებრივი ბოსტრი არის, ბიჭო. ავიდა ძალიან კარგი. ბად რაღაცა დეფენდერზე ცოტა ეჭიმეპარება ეგრო ბადავოა, იმიტომ რომ ცხენები, მაგრამ ვერ ვაუდებს რატო არ ამოვიდეს ყოველთვის. არა, ესეთ გზებზე რა გინდა მშვენი ურა დადის. X-Drive მუშაობს რა, სადაც მოჭიდება შეუძლია. სადაც ვერ ეჭიდება ეხა რა ქნა, სამი ზვრალი არ არის. ოპ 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 ოპ, გადაახია თავპირი. დიდა ისე თოვლიანი გზა მინდოდა, მაგრამ მაგარი გზა ვიპოვე ძალიან, მაგრამ ძალიან ძვირი ღირდა და ამიტომ აღარ ვიყიდე. აი ეს იდუდუნებს ესე რამდენი ხანიც, აი რამდენიც გინდა ალბათ, რა. აი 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 გამოშტერდა, აი გამოშტერდა. კარგი დამშვიდი, ხო. დეფენდერი მომიყვანეთ. უუ, დეფენდერი кайხოძია, ბიჭო. არა, ის არა მაქვს ჩართულია. რეირი ის არის, მაპი არის რა, უბედურება. ოკეი, გაჩუმდა. ნელა, ნელა, ნელა. და გადაახია ყველაფერი. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. მიდი, მიდი, მიდი. ანუ ესეც X-ივით სტაბილურად არის რა. ამას ერთი პრიორიტეტი ის აქვს, რომ თან ბლოკირების ჩართვა შეგიძლია რა. ანუ თუ ძალიან გაუჭირდა ბლოკირება, შეგიძლია ჩაურთო და გავა. ბლოკირება X არა. ურას დაკონტროლებს. აუ, აქ უნდა გამოუშვა პაჯერო იო, ბიჭო. ის მაგრა ივლისა. აუ, დავანგრია ნახევარი მან. თითქმის იმ სიმძიმეა, რომ თითქმის გაზე არ დამიჭერია ხელი რა. იმიტომ რომ დაგორდება მერე მიდის იმასავით, მაგრამ ძალიან მარტივა ძრება ბიჭო, საბურავები ე. პარო X-ი. ოჰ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 ო. ანდუნ დრუკა ბიჭო ესე. იდა. ო მოემთხლა თავპირი, აი სანამ ავიდა მონაგავდა. იდი გაძვერი მაგეებში. აქ რა გვაქვს? ოუ, არა გადატრიალდე, ბიჭო. ოუ, ჩი. აია, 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 ნერვიულობის გარეშე, ნერვიულობის გარეშე. არა, თითქმის ორივე ყველგან გავიდა. აქ რა ჯანდაბა. ეხარ თქო, აქ უნდა ჩახვიდე. აა, იქ შეიძლება ასვლა? ოკეი, ჩადი, მიდი. ნელა, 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 ნელა. მიდი, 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 მიდი. ეგრე არისო ჩაფიქრებული, მაგრამ მაგასაც არ აუშავს, კარგი. აი ეს ჯამფი არის ჩვენი იქეთ რო არის. ო, ჯამფი არის იქეთ, თუ არ არის ჯამფი? ვაიმე, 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 ვაიმე. არ აუშავს. მე რა რო მარცხენა საბურავი მოგვიდა. რა მოხდა რო? დეფენდერია რა. ის უხოს იქით, მაგრამ ის საბურავი აღარ მიყვება. ო ო. ნაგვის ვედრად გადაიქცა. ნახოთ როგორ მოახცა საკამდე X-ი. შემთხვევით შემეშალა და დეფენდერი დავარე სტარტე. არ მინდოდა. აი მე. ნელა, ნელა, ნელა. არ შედგე მაგაზე მაგ. ორო. ვირო. ეს ნერვიულია ბიჭო. რაღაც ამას უფრო კარგი ხარისხიანად აქვს ეს საბურავები მიყენებული. აქედა რატო წამოვედი, ხა შევიჯდები რაღაცა ქვაზე, ხო ვიცი? არა გადავიჯდი. მიდი? მიდი X, მიდი, მიდი. მიდი. აქ ხო ვიცით რა ხდება? დეფენდერმა გაიარა, იქეთ უნდა გადავიდეთ X-ი და იქედან დავეშვათ მე. და აი, X-ლიფ გავაკეთოთ, ოკეი?
Okay, nervulobis garashi kekhotsa. Au, ai rat, rato gavakete ese kh, ai migudavs. Ai me kh, vobshe tsudi ragatsa gavakete, bicho. Midi, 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 midi. O, tavis tskhenebs ro chartas ukve sakmeshi ukve. Qelapei rigze ari ra. Midi. Shen sto mokhteba saburo, oi me, oi me. Bicho, kardani gaguzura. Mara tsina tsamqvani mains ubera aus. O. Hey. Sakonelo, razashrevi, bicho. Okay, es chamirte. Ara, kardani ar gaguzura, kardas arachvenebs. Sorad arachvenes, midi gaagzele, sanam ar daetsemi, midi. Daetsi uqve, tu raktirs. Saburavi mak motekhili ara. A, ichedeba, rato ichedeba, bicho. Me mgonia ro qriloshi ichedeba, tsarmodgena ara mak. Midi, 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 akavna gvimtqono ekha, midi ra. U, magarti tsabu aghmartzi audivart, eda akedan. Me vatqop ro magari chamovetkhli shebi. Ai mtservalze avedi mgonie. Nu, gergerobi, zravi da tsqali, ai mdgomareobashi, ok, asfalti gamochta. Midi, midi. Ou! Ok. Tsxovel moudi. Midi. Bicho, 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 suga gizda. Man daruna usuliqavit, ubralot gzas unda gavqolodit. Ubralot gzas unda gavqolodit, iksi. Idi. Isha ansia, au ara, bicho, magari ara soret adis. Akats buksa ops. Okay, zravs uke zaan didi zala adgeba. Vanakhe, bicho, ram khela mapia gaketebuli, erti tsuti mapze shemakhede. Mapi, nahe rebi aq imas, mots. Au, nahe ramdeni ragatsebi. Ike tovlia. Ake to, ragatsebi, mosoleli makes mapi, ragatsan momezona. Ake dragua kide darche, sanam arda etsema davdivart, ra. U, as ra. Finish line-i ari ukve. Okay, cha kontroshti dabla. Me mgonia gaviçedet. Ara movida. Ara movida. Aket ra xteba. Midi, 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 unda avidet. Ramenairat unda avidet. Mashin chota chkenurat movikset. Okay. Chota chkenurat movik. Bicho, ai tskhirs ro aagdebs, mere vegar adis, ra. Nela. Ragatsa chemi 4-4-s daerkha tu mechveneba. Imitor tsinebi agar trialebs, bicho. Moits ra sakhi, 1 tsuti, 1 tsuti, 1 tsuti. Khelis mokhruchi da i. Ukana tsamqvani ga ar darchenili, bicho. Ucana tsamqvani ga ari zmo darchenili, rasa. Ami tsadna avide, kai? Chkenurat ar gamodis, mashin zalit unda oknat qelapeti. Midi, daeshvi. Midi, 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 midi. Una geqos tsesi, drivchin ushedi khar, bicho. Sakoneli ari. Gagvishvi tikit. Bicho, veravedi, davimtrie tavi. O gaj tavi davareve ra. Izdro khakhu ar gamoiqvano, hamvi, hamvi. Ashert. Ara, ukana tsamqvani ga ar darcheni. Vegaraphers vor shoba saert. Uila vatsola. Va, uqurebs shen. Bicho, ak mgoni me SRT-ts unda mqavdes. Es tsuti chemozmo. SRT parketis GP. Es uke zaan parketis GP ari, wide body. Nakhot aba. O, rato lagaus. U.
Ai jumzia, hoți, uite. Accentul e ragața, mă, hirțuti. E scamurte. Spaneți ca multe mii. Eu am scoare, mă, dar fa urda ara, vidi. Picio, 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 picio. Suga ghijebulie, suinarie. Scars gauida, radiator gauida, felapers gauida, absolut. Ai, ai. Ai, eseti, o ce mă megobaro, trevan de li BMG video, imediat, mogeți o natu, mogeți o sese challenge, sau ți le bradga wakete, mogeți pro, ai, ai. Modeleps da beurs vihor hoțept. Amitom șenim harda ce eram cirdeba, mem cirdeba, șeni like-i, uveciueli comentarii, raman ca nebișei leba, șem de gebi dau, aja hota uțile bla damițere, da cei motivații stuis, șeni subscribe-i, royalis discordi, axera și ea, arda gauți, peste 3 stuis sule siho. Abu Dhabi with a bad bitch look like Skybreeze.